ლუსინე მარგარიანი ახალქალაქიდან, შრომა, ცოდნა და მომავლის ოცნება ერთ სფეროში. ლუსინე მარგარიანი ახალქალაქიდან არის. მან დაამთავრა ახალქალაქის ერთი საჯარო სკოლა ოქროს მედლით, ეს შედეგი მრავალწლიანი დაუღალავი შრომის და სწავლისადმი სიყვარულის შედეგია. წელს ლუსინემ ჩააბარა ილიის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში და აირჩია ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულება. ეს იყო გააზრებული და მიზანმიმართული არჩევანი. ლუსინეს აზრით, აერთიანებს ინოვაციას, ლოგიკურ აზროვნებას და მომავლის უსაზღვრო შესაძლებლობებს. მისი სიტყვებით, ტექნოლოგიები ჩვენი ხვალინდელი დღის განუყოფელი ნაწილი ხდება და სურს, თავადაც იმ ადამიანთა შორის იყოს, ვინც ამ მომავალს ქმნის როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. საერთო უნარების გამოცდაზე ლუსინემ დიდი ქულა მიიღო. ეს შედეგი შესაძლებელი გახდა მისი თვითმავალი მზადების, შრომის მოყვარეობისა და საკუთარი თავის რწმენის წყალობით. ის ყოველდღიურად უთმობდა დროს სწავლის მასალებს, სწავლობდა წლების წინანდელი ტესტებიდან, ანალიზებდა შეცდომებს და იუშავებდა დროის ეფექტიან მართვაზე. ლუსინე ხაზგასმით აღნიშნავს სკოლის როლს მის წარმატებაში. წლების განმავლობაში სკოლამ მისცა მას მყარი და სისტემატური ცოდნა, რაც საფუძვლად დაედო მის მიღწევას. ლუსინეს თქმით, მისი მასწავლებლები მხოლოდ ლექტორები არ იყვნენ, ისინი იყვნენ ადამიანები, რომლებიც სჯეროდათ მოსწავლის წარმატების და აძლევდნენ მოტივაციას. ლუსინე განსაკუთრებულ მადლობას უხდის ოჯახს. მისი მშობლები მისი მთავარი საყრდენი და მოტივაციის წყარო იყვნენ. მათი რწმენა ლუსინეს შესაძლებლობებში აძლევდა ძალას და ეხმარებოდა არ დანებებოდა რთულ მომენტებში.